ქალაქ ჰანტინგტონის ზოოპარკში თანამშრომელი ქალი ვეფხვმა დაგლიჯა. ადგილობრივი პოლიციის ინფორმაციით ვეფხვმა ბარიერს მიღმა გააღწია, სადაც მომვლელი იმყოფებოდა და თავს დაესხა. ქალი ადგილზე გარდაიცვალა. პოლიცია ჯერ არ დაუდგენია, როგორ აღმოჩნდნენ ერთსა და იმავე ადგილას ვეფხვი და მომვლელი ქალი. Tragicul incident is შემდეგ ზოოპარკიდან ყველა დამთვალიერებელი გაიყვანეს. Პოლიციაში აცხადებენ, რომ ზოოპარკის თანამშრომლის დაღუპვაში დანაშაულის ნიშნებს ვერ ხედავენ და მომხდარს უბედურ შემთხვევად აფასებენ. Ზოოპარკის ადმინისტრაცია ხაზს უსვამს, რომ გამორიცხულია ვეფხვს როგორმე ვოლიერიდან თავის დაღწევა და დამთვალიერებლებისთვის საფრთხის შექმნა მოეხერხებინა. Ზოოპარკის ადმინისტრაციის განცხადებაში ნათქვამია, რომ დამთვალიერებელთა უსაფრთხოება არანაირი ფორმით საფრთხის ქვეშ არ დამდგარა. Თვითმხილველები ამბობენ, რომ მომხდარს ზოოპარკში მყოფთა შორის პანიკა არ გამოუწვევია. მათი თქმით, ზოოპარკის თანამშრომლები ვეფხვებისა და ლომების ვოლიერებისკენ გარბოდნენ და დამთვალიერებლებს ტერიტორიის სასწრაფოდ დატოვებას თხოვდნენ. Ჰანტინგტონის ზოოპარკი 1990 წელს გაიხსნა. იქ მალაიზიური და ბენგალური ვეფხვები, ავაზები, მგლები და ასევე სხვადასხვა სახეობის ფრინველები და რეპტილიები ბინადრობენ. 2008 წელს ამ ზოოპარკიდან ავაზა გაიქცა, რომელიც მოგვიანებით 9 წლის ბავშვმა თავისი სახლის უკანა ეზოში აღმოაჩინა. Moskovshi Grigalis shedegad aranaklev 11 adamiani daiguba. Samedicino datsesebulebs asobit dashavebulma mimarta. 100-ze meti adamiani hospitalizirebulia. Rusatis dedakhalak serdroula zlieri tsvima da zlieri kari daatqda tavs. Karis sichkare tsamshi 28 metrs axsevda. Samashrobos samsakhurebma stikis shedegebis likvidatsia ukve daitskes. Grigalma elektrogadamsebi khazebits daaziana, ris gamos 4000-ze meti adamiani elektroenergiis garashe darcha. Grigalma 30-ze met sakhsakhuravi gadakhada. Mogledjili 1000-obit kheda sareklamo billboardi, tsakseuli amtseebi. Moskovis khelisuflebam ganatsghada, rom dagupulta ojakhebs kompensatsiis sakhit tito millioni rubli gadaetsemat. Ფილიპინებზე 600 კილოგრამ მეტამფეტამინზე მეტის კონფისკაცია მოახდინეს. ოპერაცია ფილიპინების და ჩინეთის პოლიციამ ერთობლივად ჩაატარა. ოპერაციის შედეგად დანაშაულებრივი ქსელის წევრებიც დააკავეს. გავრცელებული ინფორმაციით, მაისის დასაწყისში ჩინეთის ფუძიანის პროვინციაში ნარკოტიკებით ტრანსსასაზღვრო ვაჭრობაში ეჭმიტანილი 12 პირი დააკავეს. გასულ ხუთშაბათს კი პოლიციისთვის ცნობილი გახდა, რომ დაპატიმრებულთაგან ორმა დაკავებამდე პრინტერების პარტიაში ნარკოტიკების დამალვა მოახერხა და ამ ტვირთმა უკვე გაიარა საბაჟო კონტროლი ფილიპინებზე. ჩინურმა მხარემ ინფორმაცია ფილიპინელ პოლიციელებს მიაწოდა. ამის მერე სამართალდამცავებმა ქალაქ ვალენსუელაში რეიდი ჩაატარეს და ურკ ტექნიკაში ჩამალული ნარკოტიკის მსხვილი პარტია ამოიღეს. ამოღებული პარტია ყველაზე მსხვილი აღმოჩნდა ოქტომბრის შემდეგ, როდესაც ჩინეთმა და ფილიპინებმა ნარკოტრაფიკთან ერთობლივად ბრძოლის შესახებ თანამშრომლობის ხელშეკრულება გააფორმეს. საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა განაცხადა, რომ რუსეთის ლიდერ ვლადიმირ პუტინთან ერთად ჩეჩნეთში სექსუალური უმცირესობების დევნასთან დაკავშირებით მეთვალყურეობას განახორციელებს. მაკრონსა და პუტინ შორის პირველი შეხვედრა ვერსალში გაიმართა. ჩეჩნეთის საკითხის გარდა ლიდერებმა სირიის ომი და უკრაინაში არსებული მდგომარეობა განიხილეს. La première c'est qu'une ligne rouge très claire. ჩვენ ვილაპარაკეთ ჩეჩნეთში სექსუალური უმცირესობების დევნაზე, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების მდგომარეობაზე რუსეთში. მე სრულიად მკაფიოდ მივუთითე პრეზიდენტ პუტინს, თუ რა მოლოდინი აქვს საფრანგეთს ამ საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენ შევთანხმდით, რომ რეგულარულად მოვახდენთ ვითარების შესწავლას. ბატონი პუტინი დამპირდა, რომ აუცილებლად მიიღებს ზომებს ჩეჩნეთში არსებული მდგომარეობის გამოსასწორებლად. Partenariat avec la Russie.
ჯერ კიდევ აპრილის დასაწყისში რუსულ მედიაში გაჩნდა ცნობები, რომ ჩეჩნეთში ჰომოსექსუალიზმს შეჭმიტანილი მამაკაცების მასობრივი დაპატიმრებები ხორციელდებოდა და რომ არანაკლებ სამი მათგანი მოკლეს. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ჩეჩნეთში საიდუმლო ციხეებია გახსნილი, სადაც პატიმრებს და მათ შორის სექსუალური უმცირესობების წარმომადგენლებს აწამებენ. პუტინს ამ საკითხზე მაკრონამდე გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი წელაპარაკა. თავად ვლადიმირ პუტინს პრესკონფერენციაზე ჩეჩნეთი და სექსუალური უმცირესობები არ უხსენებია. რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის თქმით, ის საფრანგეთის პრეზიდენტს ორმხრივ თანამშრომლობასა და მსოფლიო პრობლემებზე ესაუბრა. Важно то, что мы сегодня ჩვენ ამდვილად ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ ორმხრივ ურთიერთობებზე, ასევე რუსეთისა და ევროკავშირის თანამშრომლობაზე. ვილაპარაკეთ მსოფლიოში არსებულ პრობლემატურ წერტილებზე და ვეცადეთ ბატონ პრეზიდენტთან ერთად ამ ურთულესი საკითხების მოგვარების გზები გვეპოვა. Не только интенсифицировать, но и качественно улучшить. მაკრონისა და პუტინის პირველი შეხვედრა ვერსალში გაიმართა და დაახლოებით 3 საათს გაგრძელდა. ინფორმაცია, რომ ვლადიმირ პუტინი წინასწარ დაუგეგმავი ვიზიტით საფრანგეთს ესტუმრებოდა, ცნობილი მხოლოდ 21 მაის გახდა. მომდევნო დღეს კრემლში განაცხადეს, რომ პუტინის ვიზიტი საფრანგეთში პეტრე პირველის სტუმრობის 300 წლის თავს მიეძღვნებოდა. პრესკონფერენციაზე ემანუელ მაკრონმა თქვა, რომ მისთვის სირიაში ქიმიური იარაღის გამოყენების ფაქტი ის წითელი ხაზია, რომელიც დაუყოვნებლივ საპასუხო დარტყმის საბაბი გახდება. მაკრონი მიიჩნევს, რომ სირიაში მშვიდობის დამყარება პოლიტიკური გადაწყვეტილებით შეიძლება. რეგიონში პრიორიტეტულ ამოცანად კი მან ტერორიზმთან ბრძოლა დაასახელა. უკრაინის საკითხზე ლაპარაკისას კი მაკრონმა იმედი გამოთქვა, რომ ნორმანდიის ფორმატში მინსკის შეთანხმების შესრულება უახლოეს მომავალში მოხერხდება. ცნობილი გახდა, რომ პრეზიდენტებმა კორეის ნახევარკუნძულზე შექმნილი ვითარებას განიხილეს. ვლადიმირ პუტინმა ასევე აღნიშნა, რომ მოსკოვი არც ერთი ქვეყნის არჩევნებში არასოდეს ჩარეულა. Что касается вмешательства, мнимого вмешательства России в чьи бы то ни было выборы. Раче хеба რუსეთის წარმოსახვით ჩარევას, რომელიღაც არჩევნებში. ჩვენ ამ საკითხზე არ გვისაუბრია, ბატონ პრეზიდენტს ამ თემაზე რაიმე ინტერესი არ გამოუჩენია. მე კი განსახილველი არაფერი მაქვს, ვთვლი რომ მსჯელობისაგანიც კი არ არსებობს. Я считаю, что предмета не существует. საფრანგეთის საპრეზიდენტო არჩევნებზე ლაპარაკისას პუტინმა აღნიშნა, რომ მაკრონის მოწინააღმდეგის მარინ ლეპენის მოსაზრებებს ევროპელი ხალხების იდენტობის შენარჩუნების თაობაზე აზრს მოკლებულად არ მიიჩნევს. სოფლიო მედიის განსაკუთრებული ინტერესი კი ტელეკომპანია რუსია თუდეის კორესპონდენტის კითხვაზე ემანუელ მაკრონის პასუხმა გამოიწვია. ჟურნალისტმა მაკრონს უთხრა, რომ წინა საარჩევნო პერიოდში რუს ჟურნალისტებს მაკრონის შტაბთან ურთიერთობისას გარკვეული პრობლემები ჰქონდათ. როგორ აპირებთ ურთიერთობების აწყობას უცხოელ ჟურნალისტებთან? კითხე საფრანგეთის პრეზიდენტს. Responsables politiques ont des responsabilités. ჩვენ შესანიშნავი ურთიერთობები გვაქვს უცხოელ ჟურნალისტებთან, როდესაც ისინი ნამდვილად ჟურნალისტები არიან. თუმცა რუსია თუდეი და სპუტნიკის სინამდვილეში გავლენის აგენტებს წარმოადგენენ და ამიტომ მე არ შემიძლია მათი მედიასთან გაიგივება. ყველა ჟურნალისტს, მათ შორის რუსებს, თანაბარი წვდომა აქვთ ჩემთან, მაგრამ ყველა მედია საშუალება სათანადოდ არ იქცევა. რუსია თუდეი და სპუტნიკი ისევე იქცევიან, როგორც გავლენის აგენტები. ისინი არა ინფორმაციას, არამედ პროპაგანდას ავრცელებენ. ეს კი მიუღებელია. Ont eu accès à ma campagne. ვლადიმირ პუტინს მაკრონის ამ განცხადებაზე კომენტარი არ გაუკეთებია. მისმა პრესმდივანმა დიმიტრი პესკოვმა კი მოგვიანებით თქვა, რომ კრემლი საფრანგეთის პრეზიდენტის ამ განცხადებას არ ეთანხმება. ბარსელონას ახალი მწვრთნელი ბილბაოს ატლეტიკის ყოფილი დამრიგებელი ერნესტო ვალვერდე გახდა. ვალვერდე მთავარი მწვრთნელის პოსტზე ლუის ენრიკე შეცვალა, რომელმაც კლუბი სეზონის დასრულებისთანავე დატოვა. ლუის ენრიკემ ბარსელონური კარიერა 27 მაისს ესპანეთის თასის მოგებით დაასრულა. ერნესტო ვალვერდემ ბარსელონასთან ორწლიანი კონტრაქტი გააფორმა. Там
Barcelona ახალი მწვრთნელი ერნესტო ვალვერდე იქნება. Მე ძალიან ბევრი მიზეზის დასახელება შემიძლია, თუ რატომ ავარჩიეთ სწორედ ერნესტო. Მეორე მწვრთნელის პოსტს ხუან ასპიაზუ დაიკავებს. Რაც შეეხება ფიზიკურ მომზადებას, ამით ხოსე ანტონიო პოზანკო დაკავდება. Valverde წლების წინ ბარსელონას ფეხბურთელი იყო. Ის კლუბში 1988-1990 წლებში თამაშობდა, როდესაც გუნდის მწვრთნელი იოჰან კრუიფი იყო. მწვრთნელის კარიერა ვალვერდემ ბილბაოს ახალგაზრდულ გუნდში დაიწყო, შემდეგ კი ბასკების მთავარ კლუბში გადაინაცვლა, სადაც კლუბის ისტორიაში ყველაზე დიდხანს 6 წელი იმუშავა და 308 თამაში ჩაატარა. Ernesto ძალიან გახარებულია. Მე ვთვლი, რომ ის ბარსელონაში საჭირო დროს გამოჩნდა. Მისი კონტრაქტი 2 სეზონზე არის გათვლილი, თუმცა არსებობს შანსი, რომ კონტრაქტი მესამე სეზონზეც გავაგრძელოთ. Ernesto ძალიან შრომისმოყვარე ადამიანია. აქვს ცოდნა და გამოცდილება. იცნობს ბარსელონას პოლიტიკას და ჩვენ ძალიან გვყავს. ჩვენ ძალიან მომთხოვნი კლუბი ვართ, თუმცა ეს სეზონი ნამდვილად არ იყო წარმატებული. Მე არ ვარ კმაყოფილი და დარწმუნებული ვარ, არც მოთამაშეები არიან კმაყოფილები ამ სეზონის შედეგებით. Valverde-ს პირველი ოფიციალური თამაში აგვისტოში უწევს, როდესაც ბარსელონა ესპანეთის სუპერთასზე მადრიდის რეალს შეხვდება. ამერიკაში ყოფილი პრეზიდენტის ჯონ კენედის 100 წლის იუბილეს აღნიშნავენ. პრეზიდენტის საფლავზე გვირგვინი მიიტანეს და ტრაგიკულად დაღუპული პრეზიდენტის ხსოვნას პატივი მიაგეს. ჯონ კენედი 1917 წლის 29 მაისს დაიბადა და ამერიკის რიგით 35-ე პრეზიდენტი იყო. კენედი პრეზიდენტად 1960 წელს აირჩიეს, თუმცა 1963 წლის 22 ნოემბერს ტეხასის შტატის ქალაქ დალასში პრეზიდენტი ღია მანქანით ქალაქის ქუჩაში გადაადგილებისას მოკლეს. კენედი არლინგტონის ნაციონალურ სასაფლაოზეა დაკრძალული. მან 1960 წელს ჩატარებულ არჩევნებში მოქმედი ვიცე-პრეზიდენტი და რესპუბლიკელების კანდიდატი რიჩარდ ნიქსონი დაამარცხა. კენედი ამერიკის ისტორიაში ყველაზე ახალგაზრდა პრეზიდენტი გახდა. პოსტის დაკავების მომენტში ის 43 წლის იყო. აღსანიშნავია ასევე ისიც, რომ ჯონ კენედი ამერიკის ერთადერთი პრეზიდენტია, რომელიც პულიცერის პრემიას ფლობს. მისი ადმინისტრაციის დროს ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენები განვითარდა, როგორიც კუბის კრიზისი, ბერლინის კედლის აშენება და ვიეტნამის ომის ადრეული ეტაპი იყო. კენედის ადმინისტრაცია გამოირჩეოდა თავისი ახალი ხედვებითა და ინოვაციებით. ინაუგურაციის დროს ახალგაზრდა პრეზიდენტმა შემდეგი სიტყვები წარმოთქვა: იკითხეთ არა ის, რა შეუძლიათ თქვენს ქვეყანას რომ გაგეკეთოთ, არამედ ის, თუ რისი გაკეთება შეგიძლიათ თავად საკუთარი ქვეყნისთვის.